Şöyle kalkla. Çön istumariden mart ağmetis ne bari. Sizi dres aris ki sakı ota o sakı halkı referendumi çatarda da es mart ay politik ori da samartlebrivi master klasi çavutera çavutara Gorbaçov uyad gamsakhurdi es xezvanelobit kartulma parlamentma da kaketta es referendumi da aik da fiksir da neba kartvelobisas. Xaçoris zan kargi is iqo khali iqo rusi da ველაპარაკა თქვენ ინტერნეტ ჩვენერები ხართო და ჩვენც ისე ვიყავთ მოდით ერთ სახელმწიფოში ვიყოთ თქვენ ხალბატონო ჩვენ კონსტიტუციური ისა გვაქვს მეთქი შეთანხმება რომ ჩვენ გვინდა დამოუკიდებლად ცხოვრობა კეთილი მეზობლები ვიყოთ მეთქი ჯო რა უნდა აი ამის მიტანას ყველა რუსამდე პროპაგანდა არ გვივარდა შალა აი ჩვენი ღირსები აი ფინელება დედა უტირეს იმას საბჭოთა კავშირს როგორ უტირეს დედა ნახევარი ფინეთი წაართვა სტალინმა და კარელია ფინეთის ავტონომიური რესპუბლიკა იმ ფინეთის ნაწილია დღეს ვიცი მაგრამ სადაც პატრუშევი ივანიშვილის ძმაკაცია უშროების საბჭოს დივანი რუსეთის პრეზიდენტთან ბიზნეს ფლობს ქაღალდა ცელიუზა იმის ცელიუზა ცელიუზა დაღუპა რუსეთი რომელიც ივანიშვილთან ერთად შეხვდა ერთავს რა ქიმიური რაღაცა შენაერთია რომელიც ათეთრებს ქაღალს ის შეუწყდა და რუსეთში აი ეს ქაღალდი აღარ იშოვება. ესე არ არის შალა, ეს ძალიან ისაა. ქაღალდი თუ აღარ იშოვება, წაგებული აქვს თომიდე. არა, არა, სერიოზული პრობლემაა ეს პრინტერის ქაღალდის დეფიციტი არის რუსეთში. ის ქარხანა, რომელიც არის იქ ხისა, ხისგან. საერთოდ ჩვენ ძალიან ხშირად წაგვეტეხია კისერი ბატონო დავით. გულარხინებამ და დამშვიდობამ რომ ჩვენი იმპერია უცებლად განადგურებული იქნება. სანამ ასე მეუდგებით პრობლემებს, მანამდე ვიქნებით დამარცხებული. მოდი, მაშინ ეს უნდა გავითვალისწინოთ, რომ რუსეთი არის კრიზისული იმპერია. ის დაჩოულია კრიზისებში და სანქციებში არსებობას და ბატონობას. შალვა. ა განსხვავებით ანგლო-მაგატე ანგლო-საქსური იმპერიებისგან, რომლებიც კრიზისში და სანქციებში ვერ გაძლებენ, ისინი უნდა გაიშალონ და შევიდნენ ძალიან ფართო სოციალური, ეკონომიკური და პოლიტიკური განვითარების ქარცეში. გავიგე. ამიტომ ეს სანქციები და სხვა და სხვა მათ ვერ იმას იზავს. აი, როდესაც ფეხზე წამოაყენეს ეს ქვეყანა ჩვენმა დასავლეთელმა მეგობრებმა, როდესაც არ უთხრეს რომ რა საკეთებ აფხაზეთში ქართველთა სისხლის ზღვას რატო აკეთებ, გაგრაში რატო ჭირეთ ქართველებს თავს, რატო თამაშობ ფეხბურთს იქ ბაევიკებს, რატო აკუთხარეს რუსმა ჯარისკაცებმა თვალი ქართველ ბავშვს და დედას გადააყლაპეს, რატო დალია თქვენმა ჯარისკაცებმა თბილისის სისხლი ქართველიდან გამოღებული, როდესაც ჩამოყარეს თვითმფრინავები სოხუმთან სამოქალაქო 1954 1994 40 ჩამოყარეს პირდაპირ რუსმა მეზენიტებმა სადიცო აფხაზზე მეხლა მაგის ჩამოკრა ტრაქტორის მარტო ვერ ისავლებს და საბჭოთა კავშირის პერიოდში აბსოლუტურად უბრალოდ. აი მაშინ უნდა ამოიღო მსოფლიოს ხმა და აღარ მოხდებოდა მერე ყირიმი, ლუგანსკი, დონეცკი, უკრაინა, მეთუმეტეს 2008-ში უნდა ამოიღოთ ხმა, 2008-ში უნდა მოხდენილიყო სრული სანქციება რუსი ოლიგარქების, ვინც ეს ომი დააკაპიტალა და დაინვესტირა, სრული სანქციები უნდა მოხდარიყო და აღარ მოხდებოდა ეს ტრაგედია და ეს სისხლის ზღვა. ჩვენი ხელისუფლებების. ამიტომ ჩვენ როცა ანალიზს ვაკეთებთ, ნუ შევადარებ თქვა იგივე ანგლო-საქსური იმპერიებს, რუსულ იმპერიებს, რუსულ იმპერიებს ორი ტოტალიტარული ესაა ჩაკეტილი კრიზისული სანქციებში ყოფნას მიჩვეული აი ესე თავზე ხელაღებული უკან დაუხეველი როდესაც მისი იმპერიული ინტერესებს ეხება საქმე ადამიანის მსხვერპლი არაფერ არ მიაჩნია არ მიაჩნია სრული არ არის სტატისტიკა განსხვავებით ნებისმიერი სხვა ქვეყნისგან რომელიც პირველ რიგში მსხვერპლის რაოდენობის შემცირებას ითვალისწინებს საომარი მოქმედებების დროს ხო გასვით მეორე მსოფლიო ომში უკან სროლელები ეყენათ თუ ვინმე გამოიქცეოდა იმას დაეხურდა და რაღაც მნიშვნელობა ჰქონდა წითელ არმიელისთვის გერმანელი მოკლავდა თუ ის და ამიტომ მიდიოდა წინ ამიტომ ჩვენ გვაქვს საქმე ძალიან დიდ საფრთხესთან მსოფლიოს განვითარებისთვის გეოპოლიტიკისთვის და ეს საფრთხე პირველ რიგში ჩვენთან ტრიალებს ჩვენთან დაიწყო და ჩვენთან გრძელდება როგორც დღეს ჩვენო კრემლის განცხადებამდე იგივე ცხინვალის აბატეა მაინც დიდებული დღე იყო იცი 91 წლის 31 მარტი მთელი ნაცია ერთად დადგა და ჩვენ გსურს დამოდა ეს ურყევინება არის ქართველი ერისა ერთადერთი ყველაზე გრანდიოზული რეფერენდუმი ჩატარდა საქართველოში მაშინ გრანდიოზული და ჩვენ ეს ნება გვაქვს და ჩვენ აი ამ კონსტიტუციური მონოპოლის ერთგულები უნდა ვიყოთ მე ვფიქრობ რომ ეხლა ეს ხელისუფლება როგორც მე პირდაპირ გიპასუხებ ძუად გამსახურდია სიტყვებით
ჩვენ დაგვეცა დამოუკიდებლობა თავზე, კრებლმა დაშალა საბჭოთა კავშირი, რა თქმა უნდა ახლა ისე როგორ დავკარგავდით სახეს რო არ იგეთქვა ამ პირობებში დამოუკიდებლობაზე, კრებლმა წავიდა საბჭოთა კავშირის დაშლაზე და როგორც გამსხვილებიამ თქვა დაგვეცა თავზე ეს დამოუკიდებლობა მზა, მზად არ ვიყავით მზად ფსიქოლოგიურად მომზადებული, მარტო არჩევნებზე მისვლა და შემოხაზვა არ არის სახელმწიფოებრივი აღშენებლობის დამწყობის მაჩვენებელი, არ არის ეს გარანტია იმისა რომ შენ სახელმწიფოს აღშენებ თუ არისავლი ბრძოლას, ქვეყნის დაცვას, ეკონომიკის განვითარებას, თუ არ მოწყობ კორუფციას, თუ არისავლი არჩევნების ჩატარებას პატრიოტთან ადამიანურად, თუ არისავლი მრავალპარტიულობას, თუ შეეგუები დიქტატორებს, თაღლითებს, აფერისტებს, ავანტიურისტებს და აიტან ქვეყნის მართლობაში, ეს ნიშნავს, რომ შენ არ ხარ მზად დამოუკიდებლობისათვის და რო არ ხარ მზად, უნდა ისწავლო, რო არ დაკარგო საბოლოოდ. ამიტომ მარტო ის ერთი რეფერენდუმი არ ნიშნავდა იმას, რომ გარანტირებული ჰქონდა ყველაფერი და საჩვენე შეკრული. გავჭამეთ ერთმანეთს. სამოქალაქო ომი, ყველაფერი ტერიტორიების დაკარგვა, ყველაფერი. აი, ხეცები ძალიან თქო მომისვინე. შენი ბიჭები ვნახე მე, აი 24-ში არ დაიწყო უკრაინაში ომი. ხალხი შეიკრიბა რუსთავის 6 დღე და ღამე. ხალხი იდგა. შენი ბიჭები. კი, ჩვენი ახალგაზრდული ვართ ერთი ორგანიზატორი ამ ნაციის მოძრაობაში. ნაციის ინტერესების გამომხატვა. ეს თაობა უკვე თავისუფალ საქართველოსია დაბანებული. ისინი სხვები, ეს სხვა თაობა. შალვა, კიდევ ერთხელ გეუბნები, ნუ სადღაც 30-დან 40,000-ამდე იკრიბებოდა. ღამის 2 საათამდე, პირველ საათამდე იკრიბებოდნენ და შალვა, ჩვენი ნება არის რომ ვიყოთ თავისუფლები. ეს უკვე უდაბნოში მოვლენილი თაობა. ხო და მაგას ეს უკვე აი ეს თაობა რომელმაც ეს დიდი ისრაელი შექმნა. აი ბიბლიურად. მაშინ ეგრე არის. ეცავს რა აფხაზეთის დაკარგვის შემდგომ ჩვენ დიდი ვაივიშვილი არ აგვიტეხია და საერთაშორისო სასამართლებზე თან არ გვირბენი არც 8 წლის შემდეგ. იცი აი ძალიან ის იყო როგორ გითხრა რა ეპიზოდური იყო თან მე ის დაემთხვა ფინანსურია. ჩვენ სანამ აფხაზეთში და ცხინვალში განვითარებულ მოვლენებს არ შევაფასებთ გენოციდს და ამის თაობაზე დადგენილებას არ მიიღებს პარლამენტი, არ თხოვთ სოფლიოს სხვა ქვეყნებს რომ დაგვიდასტურონ ამის გენოციდურობა და შემდგომ მიიღონ კანონები, რომელიც ამას ასახავს უკვე, როგორც აი საფრანგეთშია, რო უარყო საფრანგეთში ჰოლოკოსტა და თქვა სომხების გენოციდი თურქების მიერ 4-5 წელი პატიმრობა. აი ამის შანსი ჩვენ რეალურად გვაქვს. ამ მერებმა აღნიშნული გზით მიაღწიეს ხელშეუხებლობას, განვითარებას, სხვა მდგომარეობას, დაცულობას. ჩვენ ეს შეგვიძლია გაგვეკეთებინ აქამდე, ეხლა შეგვიძლია კიდევ გავაკეთოთ, მაგრამ ამას შეიძლება ხელისუფლება, რომელიც კონკრეტულად არ კონტროლდება. ეს ხელისუფლება რა დროებითია, მე მგონი თვითონაც ცნობიანია. ნუ დროებითი გაგრძელდა 12 წელი, გამთვალესია. ესეც აი ყველა ჩვენგანის ბრალია, მაგრამ უკვე წკიპზია საერთოდ. არაფერი ისეთი მუდმივი არ არის, ზოგჯერ როგორც დროებითი. არ არის ესე, შალვა, გაიცი რა არის, ახმა რეალობისა შეიცვალა. დღეს ხანაერად უყურებ თავისუფლებას. მაგრამ სადმე წავიდნენ ის 20-ლარიანები, მეკიტრეები, თანამდებობას გამოკიდებულები, რომლებიც საკუთარ მამას გაყიდიან იმისათვის, რომ ტენდერი ჰქონდეთ, თანამდებობა ჰქონდეთ, ბაღში იმუშაონ, სკოლაში იმუშაონ. აი ბაღში გეტყვი, გასო, კარგი შემძახებელი უნდა და შენსკენ წამოვიდე. წავიდე სადმე. მოდი რა, მე იდეას ვთავაზობ. შემზე უკეთ შემძახებული უახლოეს ისტორიას არ ყავს საქართველოში 30 წელი მაინც ხო? მაგრამ რამე გავაგებინე, რამე შევასმინე. ეხლა ყველა მოვლენა რომ ხმას გაძლევთო და თუ ეხლა მართლა ამ მასშტაბის გაყალბება ხდება, მე არ ვიცი, ამას საერთაშორისო გამოძიება ჭირდება ალბათ. გაეროს თქო. გასაგებია. თუმცა მე ვიტყვი რომ ეს ასე იყოს. მათქმევინე რა. ეს ასე იყოს. 15 წუთი დამჭა. შენ მაინც შედაუნებრად ხძალი. ქვეყანა გაგრძელებს, მე უნდა ვთქვა, რესპონდენტი მე ვარ. თქვენი კითხვები. დეტონატორი ხარ მეთქი და იდეას გთავაზობ რა, მოდი რა ყველა მოიწვია ისევ შენს კანტორაში. და მოდი რა რაღაცა манифеסטיს გავსი და აფიქსირეთ. ყველა ვინც კი ესე ვთქვათ ქართული ოცნების მიღმა დგას, ამაზე რაღაცა საერთო დოკუმენტი უნდა დაიდოს. კეთილად გთავაზობ, თუ გინდა მე ვიცი რა ყველა სუხარო და ყველა ჟურნალისტი თქვენთანაც და ყავასალებინებდი და აო ეხლაც გვაქვს ეგ არა. ყავას ნუ გაუკეთებ, ნუ რა ის, მაგრამ მოიწვია ყველა შესთავაზე ყველას რა, აი მოდი რა, აი ამ ამბავზე აი გავემიჩნოთ ხელისუფლების აი მაგრამ სანამ ჟეტრავის და ჭიშევადის სანამ ამას გავაკეთებ მე ახლა ჩვენ ხო არა ვართ რაღაცა სათამაშოები დაკავებული არა ქვეყნის ბედია პოლიტიკოსის ხელში ამ დღეებში გადაწყდა სანამ ამას გავაკეთებ ჯერ ხუნდა ამ პარტიებმა ვინც პარლამენტში ზის დატოვონ ეს მანდატი და
ჩამოხადონ ფარდა ივანიშვილ პუტინის სამანდატის დედასვატირებებს ტერიტორია იკარგება ქართული იკარგება რაღაც ველოდებით რაც ველოდებით დატოვეთ მანდატები მეგობრებო რა თქმა უნდა ისუ ჩაღება მანდატებს ზიადეთ კაცო აი ხა კარგი კარგი ერთი მანიფესტი დადებით და მოაწერეთ ხა კარგი მანდატების დატოვება ესე იგი გადავდოთ სხვა თემაში ხო გასაგებია სამწუხაროდ გასაგებია მაგრამ ხო შეიძლება მომიწეროთ ხელი რომ ივანიშვილის მიმართ საერთაშორისო სანქციები განხორციელდეს. აი ხა ვაგზავნი ამერიკის კონგრესში, ევროპარლამენტში, მთელ მსოფლიოში წერილებს რომ დაასანქციონ, დაასანქციონ, მაგრამ ერთი პარტია აწერს ხელს, ხო? ეხლა ისინი ფიქრობენ რომ იქ რამდენი პარტიაა, აგე პარლამენტში 9 პარტიაა. ისინი რატო აწერენ ხელს? ვერ მოაწერინენ ხელი. აი სანამ ის ჩვენი ფორმატი არსებობდა, ვერ მოაწერინენ ხელი, ამობა ხა გირჩი მოაწერეთ ამას ხელს, ის აგენტი ალისაშვილი მოაწერდა ხელს. ვაშაძე მოაწერდა ხა ჩატეშვილს დაიჭერდა მერე, ხო? ვერ ნახეთ რამდენი მოყოლეტეი ოპოზიციაში რომლებიც იქ შედან ჩუბად თან აკვირდებით ალბათ პარლამენტში ყველაფერზე მსჯელობენ ყველაფერზე დაობენ ივანიშვილის გვარის ხსენება აკრძალულია ოპოზიცია არ ახსენებს ივანიშვილს საერთოდ ეს უკვე ეს მიჩენს რომ ისეთივე სტავკა მაპატე წილებია დაწესებული როგორც კოცების დეპუტატებზე მაგათ 10000 დოლარია თქო ეს უძრავი წილი კოფი შეურიგებენ კონვერტით ყოველი თვის ბოლოს აი ურიგა ეხლა კრახალური აზრი მაგრამ მეჭუ მიჩნევა რომ ბევრ ოპოზიციონერს ბევრს ყველას არა ასეთი ურთიერთობა გაუჩნდა ივანიშვილთან იმიტომ რომ ხმას არ იღებენ თავარზე თავარზე თუ არ იტყვიმ თავარ დიაგნოზს იქ მეტასტაზურ განშტოებებს რა მნიშვნელობა გინდა გააკრიტიკე გინდა ცეცხლი დაანთე ამიტომ ეს მაინც გავაკეთოთ კი ბატონო ხელი მოვაწეროთ ყველა პარტიამ ვინც პარლამენტში და პარლამენტის გარეთ მოთხოვნას რომ ივანიშვილის მიმართ განხორციელდეს სანქცირება და ყადაღა დაედოს მის მილიარდებს რომელიც ნაწილი პუტინმა გამოატანა ჩვენ დასაპყრობად ნაწილი ჩვენ წაგვართვა სამდრისი საფეთქებით ბიზნესის დაუფლებით ბიუჯეტის მითვისებით ტენდერებით და ყველა მაგრამ აი ამას მოაწეროთ ხელი და მე რომ ნდობა ხომ უნდა მქონდეს ახლა ევროკავშირის თუ ევროსაბჭოს კაცის გვერდზე რომ გახარ ხომ და ნდობა ხომ დააფიქსირა ეს ეს უკვე საერთაშორისო აი ფატი რაღაცა რომ ქვია იმ კაზ. კი ფოგიტო. მე ფოგიტა საწყალი და სამდენი ხანია დადის. რა გინდა უკვე საერთაშორისო. მაგას მე შევხვდი კაჩინსკისთან ერთად, საგარეო საქმეთა მინისტრი იყო პოლონეთის კაჩინსკის როლზე. მე მახსოვს. კაჩინსკის როლ შევხვდი ეგაც იქნება გვერდზე. უკვე საერთაშორისო დონეზე გახმაურდა ეს სამბავი. ხო მაგრამ იქაც ძალიან მორიდებული კითხვა ხარ ახლა ისეთი სა. კაფიცე ყველას კარგად გააცნობიერე. შენ თვითონაც ხე პესკოვის ორაზროვანი თუ რაღაცა ეს ესა. ორაზროვანი პირდაპირ იყო მოწოდება რომ გაგებით შეხვდება რუსეთის ფედერაცია აი რა არა ბაბათე ერთ ვირეშმაკობად ხომ არის მეგონი ცოტა ვერა მაგ ტიპი კარგად პატივს ცემო აი მის სამხრეთ ოსეთის მოსახლეობის აზრსაო რას ნიშნავს მე გაში ხო დიპლომატია ხო და მაგას გეუნები ჩვენ დავიზარებთ ამასო და ეხლა ოსეთის რეფერენდუმზე იმას იტყვა არ შეუერთდეთ რუსეთს ეს ყველა მოწყული ფაქტი ეხლა არ ვიცი მაგისი მე ვიცი რომ თურქოლოგი იყო და ეს საშუალო დონის თურქოლოგი თურქოლოგი როგორ იყო არ ვიცი მაგრამ თურქეიდან ჩამოყვანილ მანქანებს უყიდი და პირადად ეს მეც ვიცი ეს ყველაფერი ყველაზე ვიცი თვითონ განაცხადა პირადად ამასი სიამაყე თუ ამას თურქოლობა ყვია რა ხალხი საქართველოს თურქოლობა ხავარი არა თქვა კაცო მაგარო იქედან 65% ქართველებისა გამოყრილია იმ მოსახლეობისა რაც იყო ყველა ოსეთში გამოაგდეს გენოციდის რეტორიკული წმენდი ოკუპირებულიც რომ არ იყოს ასეთ თემაზე რეფერენდუმების ჩატარება არ შეიძლება საერთაშორისო სამართლის არის ნუ ეხლა რაღაცა გვართმევენ ტერიტორია მიაქვს და ეხლა ეს ყველაფერი გაკეთებულია ვიმეორებ საქართველოს ხელისუფლებასთან პარტნიორობაში და ალიანსში საზღვრის დაფიქსირება სპეცრაზმების გამოყვანა სასაზღვრო ზოლიდან მისა ივანიშვილმა აჩუკა ქართლის გული და ეხლა როდემდე უნდა ვამტკიცო ის რაც ისედაც ნათელია აი ეს ქაღალდი ხوარი თეთრი არა ისე ივანიშვილმა აჩუკა ხალხო ქართლის გული ცხინვალის რეგიონი ხოთა უახლოესობა დაგვინგვინდება და წინამდებობა როგორ გაუწიოთ რანაირად გაუწიოთ ამის თავაზე მოგახსენებთ ხვალან ზე კონკრეტული პუნქტების ახლა შენ ახლა მე რატომღაც მგონია რომ კარგი შენობა გაქვს შენ და კარგი აურა აქვს და თუ შენ შეუძახებ ამ ბიჭებს უყელას და გოგოს ნუ ძალიან ბევრი არის ახლა ვისაც აი მართა აღშფოთების ის აქვს განცდა და კი ბატონო მაგრამ მოაწერენ ხელს რომ ეს პუტინ ივანიშვილის ალიანსის შედეგად დამდგარის შედეგია და საქართველოს გაყიდა ივანიშვილმა ამას არ მოაწერს ხელს უმრავლესობა პარლამენტში სულ პარტია ბიჭო ახლა ნებისმიერი ხდება იმასა რომ საქართველოს მე იქ უყურებდი უშუალოდ ჩიგნიდან როგორ ურეკავდნენ მე მოგიწოდები ბატონო საინტერესო ეთერში მეთქი მაგათი კამათები რატო არ ჩაგვართვევინე სამჯერ მოგმართე. წინამდეგი იყვნენ. წინამდეგი იყვნენ. წინამდეგი რატო იყვნენ? იცი პირდაპირ ხდომაზე ურეკავდნენ. იქიდან. რა ახლა რა თქვა?
Eklar asabirep, da pide bir iki den midiyo da moksen öbe, biz samartis koyunu var. Ama so pozisyon artıyor. Maşin, eti pozisyon. Aset, opozisyon, siz seves kalı suflama cobe, mitoru, xeda otmayız, rat sari. Evet, aşin öyle var. Es, ikat sari, ikat sari, damı sumaç koyanız angre. Şala, pakti yari sertiro, Zelenski maz gada, koylam gada güyara uke, koyla, güvene baro, trepkan tavruba kalsın. Gave biçno dam, tavrubiz gari. Trepkan tavruba kıyar kalsın. Putin, Lukashenko, İvanişulis, Aliyansiya, koalisiya şi Kartoli საზოგადოების ნაწილმა და უმნიშვნელოვანესი ნაწილი 40,000 ქართველი სტუდენტი და ახალგაზრდა ჩვენი მომავალია. ისინი დავაფიქსირა ჩვენს მოკავშირეებად, მათ მიმართოთ მაშინ. თუ კიდე შენი შენობიდან გააკეთეთ, თუ კიდე პარლამენტის ტიპებიდან, მაგრამ რაღაცა უნდა დავაფიქსიროთ. Ve çoğun zireulat ve cinağdegvit nije traviz da çişevadis. Ayız idiotoban dağupa sakartu, dağupis piresavad, ho? Ama bir gott hıma, ama stavazov, şez da danıçer, tugi marta darçinada. Çoğun dağışan hıma ama gülü gavdam zata var. Tam isaptuiz, oğund ki davinakur ağaçsa patara kuirti, kuirti. Kamu kızlabiz. Es kuirti, roca arçanız da, mev xeda vuru, ik paktu vuru, ertiyen ya, kuala rogor me, parlamentçi da berden, da asit sıkışan da giden da az sönü onda, amisatu sakartolo tüm da zarar sebov des. Arse çan tkuvaşı, uge, ayse de yazdırabi, ikvine var, oasa cekla mugaksanı. Oda şa tkuvaşı, protesta. Ekla, raz tavari, ez kani suple bar, asak etebiz, da ukurdi, talbat rol, ay, omir uarari, çöni dam sahureba, Gaçarda verga bir gün Ungret sudayız hata o sabit olarak şöyle sanksiyon bir daha da Ungret var Çekoslovakya sudayız hata o sanksiyon bir daha da Çekoslovakya Avrupa'nın çiğ ruşu yüzden sanksiyon bir o da değil mi? Pine sudayız hata o sanksiyon bir o rahat çoğu şey sanksiyon bir tüm masum da o mizdat çeba mas verga açarım söyleneli sanksiyon da deba nerede deba Ungret geopolitik ura da ekla meure prontuz gazna Moskova sensizliyani o miz gage bit akit araç kops araç kops da mitu program ama de down tavır mitu program tavırma misiya da rast Setkoyan, inaz gaketeben, ağır gauksnes, gza, sahayro, sahmeleto, biznese bi, registrasiye bi, kola peri, Rusya oligarka biz pul, Yunanistan bankis meşobi, tetrde vada, midiz da modiz, offshore epşi, es kola peri gamito, ara bitar, sajiro be barayı dekla, unda tro, anu Rusya tsara, sajiro bak, xeli omiga açagoz, de sarar, xeli suple biz dam sahuruba, ara peşu aşe es xeli suple barari, cergerti, ak Rusya ti oms verda itzkeps, tu arekna Türketan, şedakhlo bize olur, rogor sesi, at koyun istemek ama gidiyor, çok adamım burad, rogor Sesi Sakartvelos bedi kolsuz istedibuda mezobeli imperiyemiz ülkeye çöktük mevit. Aseti yuku aması izzavi İransa da Türkiye çöğretti David Roza. Rosa da savuruyor Türkiye darça, Amos avuleti İrans darça. Şem dugumşi, uzda ertselşi, Leninsa da ata Türk şöğretti. Mikse ulu çöktük mevit. Şedegat şem orçit, ayrat şem orçit, nacili zayıgı Türkiye dağı, nacili davruçit. Dagat resaz. Rusya'ti samkhedro mukvendebeb sakverda aitsqebs da araperish vacha arari Ivanichuli buzumli politika tu ar ikna Turketis tankhmoba da molaparakeba da Turket ekhla tankhmobashe arsheva NATO sevria es qovlad gamorizghulia amiton khalkho isenu gamogviva ro ai tsxurebi tsxurebs eimedebat mtsxemsi da zaghli tavis damtsvela da andros qolaze metsxors iseni chamen aram gel sera sori khoda isen gamogviudes khla tsxurebs psikhologits Ivanichulis miwatsero damsakhurebo ro akomia arari tskheli Akromi iqo saqiro amis duxi ar iknebodo ak tavis tvitpnavi tsavidodo da miwotovebda nebismer satako diviziya ats panikas da ats imas isterikas art ekha ubra da fiksiret qelam vis subtebi kha da 10000 dollarian konvertis imebs arige da fiksiret ro chven gomobt აი ამ ბიბილოვია თუ ბიბილაშვილია თუ ვიჯარდაბა არის მის აი ამ კრეტერიო რას ვაკეთებ დაგმობის შემდეგ რა თქმა უნდა გმობთ ვინ იტყვის არ გმობო რას ვაკეთებ ტოვებთ მანდატებს კაი მანდატებს არ ტოვებთ ხო ვითხოვთ სანქციებას ივანიშვილის ამერიკისა და ევროკავშირისაგან ვაწერთ ხელს ამ დოკუმენტს ეხლა არც ამას აკეთებ და არც იმას აკეთებ მარტო იმისათვის რომ ჩაგეთვალოს ასე ეხლა აგერ ელისაშვილმა დაღუპა საქართველოს შეიყვანა პარტიები პარლამენტში და უკრაინალი ჩამოსაწმინდა და წავიდა უკრაინაში და მეცხადება ავტომატით იმის არ მოს სუხელავს ძაღლი შემოვარგოდა სანდრო დგარბოდა ეხლა მას გონე რომ ხალხი დაივიწყებს მის ღალატს რო დაღუპა საქართველოს და ივანიშვილის ხელში დატოვა იმის გამო რომ იქ დარბის ახლა უკრაინაში ჯერ საქართველოა დადასარჩენი საქართველოს გადავარჩენ და დავიცავთ მე რა თქმა უნდა მივხედოთ მოკავშირეობა შავა მე არ ვიცი ახლა მოკავშირეობაზე საუბრის დასაწყისში შენი ეს პოზიცია აბსტრაქტულია ჩემი საზრით რომ დატოვონის ვისაო ტრიბუნა მაინც აუ რა ტრიბუნა ნუ რა შედეგი მოიტანა ამ ტრიბუნამ არაფერი გამოდიან კანავიან და მეორე ივანიშვილის გვარის ხსენებას ვერ ბედავენ ეს არის სრული დისკრედიტაცია ქართული ოპოზიციის კაკი მაგრამ მათფერი რა ტრიბუნა შავა კაკი წელი დარჩა რაღაცა და ორი წლის გამო საქართველოს ყიდიან ეპოქა იკარგება ებჩო მათქმევინე
საუბარი დაიწყეს აი ამ იდიოტური დელიმიტი ლექსიკით, რომელიც ბიზინა ივანიშვილის გამბრძანების სახით მიდიოდა ყველა თავდაცვის მინისტრო, როცახოთ ნიჟე ტრავი ჭიშევადიო. აი დავგმე მე გავემიჯნე ბიზინას აი ამ სტრატეგიას. იდიოტური სტრატეგია, მავნებლური, ანტიკარტული, ანტისახელმწიფო. ჩაატარებ შეხვედრა და ამას იზიარებ თუ არა და მოაწერეთ ხელი რომ რა შედეგი მოყვება ამ ხელმოწერას თუ ნაბიჯი არ გადაედგა კონკრეტული ბატონ დავით ვერ გავიგე მე ახლა კონკრეტული შეხვედრა შეხვედრისთვის გვიძახა არა გასო მე შეხვედრისთვის ბიჭო აი პესკოვსაც ვამხევთ იმ დანარჩენ დიბიოს ჩვენ ზოგადად ვინამხეს ზაფხულა პარტიებს დაყოლა ბატონო მაგრამ რაღაცა დოკუმენტიან თუ გინდა სამშვიდობო სამშვიდობო გამოყარეს მას განიხილება პირველი და მეორე წული მე ევროპა ამერიკიდან და ზის ახლა იქ ის სოლო სალავიურ რა დღე შეიგინება არეკია ორი ვილაც არტო ზიტალებს და უჩქუვიდან არის გადასული და საბუთებს და ეს რა გაიგეთებინათ ადრე არ იქნებოდა უკრაინა არ იქნებოდა ფათაშორის არ იქნებოდა სორი ხა ჯობს გვიან ვიტრი არასდროს ყოველ შემთხვევაში დამიჯერე რა კოჭლი ხო არის დღეს პუტინი და მთელი მისი ავტოკრატიული რეჟიმი არ ვიცი ახლა ურალში არისო ბუნკერშიო დამიჯერე ყვილია აი ეს არის ყველაზე საშიში რა ბუნკერშია წერს და გეგმებს ადგენს როგორ აღადგენო სამჭუდა გავჭირე და მე ვეჭო არ შეესო მაპატიეთ არ შეესო რატო ვერ აღადგენს ფეხებს ვერ არის ვერ ჩამს ვერ ხედავთ კაცო ვერ ხედავთ ბაიდენი ყოველ მეორე გამოსვლა ზემეორებს რომ არ ჩავერები ჩვენ სამხედრო ძალითო ეს ხანდა ხარ აი წაკეზებასაც კიდავს რა უკეთურობა მე ახლა იმასაც ვეჭო რომ ყაზახეთს არ შეესიოს ხო ის ყაზახეთს დაპრობა უნდა ჩვილო ყაზახეთი აქვს ალინ შექმნილი უნდა დავებრუნოთო ეგაც არ გააკეთეთ ზარფულ ვითარებაში ვართ არ არის არა ბიჭო, გარეგილები არიან, რუსები გაჭედილები არიან, შალო, მაგრა არიან გაჭედილები და ანუ თუ ამას გაჭედილობას უძახი რომ ყირიმი დაითრიეს, ლუგანსკი დაითრიეს, დონეცკი დაითრიეს, მარიუპოლს იტრევენ, სისხლის ზღვაზე მიდიან, გენოციდს ატარებენ და დონის და დნეპრის აქეთ მთელი ტერიტორიის ანექსია უდგანზრახული და ამ დროს ვერც ნატო, ვერც ამერიკა რეალურ დახმარებას ვერ უწევს. თუ ამას ეძახით რომ დაქცეულები არიან შალვა სტრატეგიულად აი დედაქთ ნატირები საესო ნიკოლოზ ის სანქციები გაევლის არ არის ეს სანქციები გაევლის და დადგება დრო ჩაწყნადება ის ომი ასე იქნება თუ ისე იქნება სანქციები ჩაევლის მაგრამ დაპყრობილ ტერიტორიებს არაფერი აღარ ეშველება ამიტომ ჩვენ ახლა უნდა კონცენტრირდეთ იმაზე რომ ეს ტერიტორი არ წავაღებიოთ შიდა ქალაქს მაგას გთავაზობ დალოც ჩვენო და ამას თავზე მაგრამ არ მოუნები რა შეგ ბრაზნები ვიღაცეები რომ პარლამენტში ზიან და ზიანს აყენებენ ქვეყანას აი კიდე ისენი რა მოდი რა შენ გამოდი ინიციატივით თუ გინდა მეც მომიწევ და გავე ჯდომაზე რა ზონდა გაუბრაზდეთ 18 ჯერ რა არჩეული პარლამენტის 18 ჯერ სამჯერ ამაზე კი ვბრაზდები აი იმაზე ვბრაზდები რომ მათ დაკარგული აქვთ პოლიტიკური ეროვნული პასუხისმგებლობის შეგრძნება ვერ გძნობენ რომ საქართველოს ბედია მათ ხელში არა მანდატია მარტო მათ ხელში ეთახმები ის მანდატი ქაღალდია და საქართველოს ბედი ეს ზე ეროვნული მოვლენა შავა ეს ისა ყოფილიყო გარეკილია აი რო შესულიყავი შენ ახლა აი არჩევნებში მამდე სესიებამდე მაშინ ხო სიტუაცია სხვანაირი იქნებოდა ნუ არ არის ეს ხო ხედა ყველაფერი გააკეთეს რომ არ შესულიყავი ხო და მაგას ყველაფერი გააკეთეს კოვიდი მქონდა თხოვე რომ გადადეთმეთი რომ მოვიდე სიტყვით გამოვიდე და სასრაფო წესით გაიტანეს ხდომაზე და ოპოზიციის ქცევა როგორი იყო განა რომელიმე გამოიხარ რამდენიმე გამოვიდა კარგად დიდ მადლობელი ვარ რამდენიმე დანარჩენების დუმდნენ და მეტის ხმამის შემსგარი ცხოს ამან რა ქვია ამ ჯგუფმა ვიზაგის ახელეს წეღან მაგათაც მისცეს. დაბრა ოპოზიციონს. ითვარესი მაგათთვის სამაგეროდ ამაგიდაზე ადგილი გეპო. ისევ როგორც ვინ ვაშაძის ფრაქციამ ხმამისო პარტიის აგზავნის კანონს. კაი არა. ვაშაძის ფრაქციამ მისცეს ხმა. ემ რომელიც კაცო ემ იმისი. აი რა ქვია აღმაშენებელი რქო თუ მიშელიან თუ რაღაცა. ეს ლაპარაკი. რატო მისცეს მაგას? აბა ახლა ასეთ ოპოზიციას და როგორ უნდა დაუჯდე? რანაირად დაუჯდე? ჩემ აგზავნას აძლევ ხმას და მე დაგიჯდე და გაღიარო ოპოზიციათ რეჟიმთან მებრძოლად ის ხო? მაგრამ საქართველოს გამო მზად ვართ ამისთვისაც ოღონდ კი კონკრეტული ნაბიჯები გადაიდგას პირველი დატოვეთ პარლამენტი არ ტოვეთ პარლამენტს მაშინ ხელი მოაწერეთ მიმართოს რომ ივანიშვილი დასანქცირდეს ეს დაანგრევს რეჟიმს და განთავისუფლებს საქართველოს თქვენს განთავისუფლებით მონობისგან იმ კომპლექსებისგან რომელიც გჭირთ ამ მონობისგან რადგან შალვა ესე დაჟინებით ითხოვს ატიკი და მოაწერეთ ხელი მართას ამობ შალვა იცი არა რატო უნდა აწერდე ხელს თუ არ არიან შეკრულები ო არა მეც მე რამე თუ წესიერი ხარ და რამე შეკრა და რაღაცა იქ ფულადი გარიგებები არ არის რატო უნდა მოაწერო ამას ხელი ყაჩაღი მართავს ქვეყანას ჩვენი შვილების მკვლელი ჩვენი მომავლის მტერი ჩვენი მიწის გამყიდველი მეტი ისტორიული მისია რა უნდა კონდეს დღეს პოლიტიკოს რო ხელი მოაწეროს მის დაჟას ამას ხელის მოწერა უნდა არც ავტომატის აღება უნდა არც მანდატის დატოვება უნდა
Araperi artsxed pasijeg imcirdebat. Arts samedicino datqva mogesnevat, romelis in srulat. Arts mankanebi chamogertmevat. Arts mobilur telefoni salabargo ekhla. Tkven nakhet. Amro agar damchagaso ise. Amati psikhologia nakhe, ghoroba nakhe. Itsi betsa. Beka odisharias, itsdegan bavi? Ar itsi. Byudzhet 500 milioni ak. Teli Tbilisi gaqide irenlebs da arabebze, magis korpusebe da chamoasakhva da chamoasakhva. Akats shvesina. Mobilur telefoni byudzhetis kharze uqidia. Upro metis ekranis damtsavits uqidia byudzhetis kharze. Asedi milyoner deputatebis qelshi kide kargat gvelgas suni megobreboda madloba gmertsvase gvitsavlobe gadarcheneli khart im sabchota parlamentshi egebo marta daujerot chalosa da bodit ra ragalta dokumenti tqes da ram damozi khvelis motsveras zogore imanishuze gaatare sanktsi shevtaxtit shevtaxtit shava marta madloba ara mevtsade es akro igo formati chemdan ara mer motsera არ მოწერეს ხოლმე არც ხარ იმიტომ რომ მიდიოდა მოლაპარაკებები ივანიშვილი და პარლამენტში შესვლაზე და ეს შავარა ცუდ გზაზე გვაყენებს და ეს რა ქვია იმაში რო არის და მერე ხო გაბაძნენ არა თუმაშხეში რო არის აქვე დასხეთ მაგაც სესილია რო უგნება ნათელაშვილი გახდა ჩვენი სტუმარი ლეიბორისტების უცვლელი და ლეგენდარული ლიდერი და ბეკო მადლობა ასე დემოკრატიული ტრიბუნისთვის მასალა ერთავს კაცო დაავთარო მინდა პოზიტიურია ესე თქვა განწყობაზე პოზიტიურ მადლობა გითხარით მე მასალა მეთქი კაცო აი ეს არის რა ქვია მინა პაკეტი გამიტყდა და რომელიღაც სამხროში არ ვიტყვით ორი ახლა ეგზეკუცია დაატარდა ყველამ დაჟინებით თხოვა ამასავ ერთ დღეში განკეთებთ თუ შალოდათ ელაშვის მოიწევთ ხმავის მესით გარ გითხეთ ასე უყარვარ ბანები არიან როგორ არის არჩევნობა უყარვარ ყველას არჩევნების დღეს უკვე არ უყარვარ და მე მეორე დღიდან ისე უყარვარ იარი არ გივარდა ძმაო პიარი ყოველ შემთხვევაში ამ ადამიანებმა რა თქოს იციეთ 7-8 კაცი იყო და ისე გაუხარდათ რომ უთხარი ვეცდები რომ იქეთ პირას მოგიწევთ მეორე დღე შეხვდებით მომიკითხეთ ყველაზე კარგათაო და მარტივათაო და გასაგები ენითაო ამ ხელსო ამ ხელთაო რომის სიდამპლესო. აი ესე თქვენ და აგეთხა ჩემი სტუმარი. მართა ნეჭერი ადამიანი ხარ, კარგი ადამიანი ხარ და მე ვფიქრობ მართლა შესაძლებელია. აი ჯერ ახლა შენი თქვა რომ იმათ ხელი მოაწერონო. აი ამ ბიბილოვის, აი ამ იდიოტურ და ავანჭურის და იმაზე რაღაცა არის. მე კი არ ვიტყო ბატონო დავით ამას. კაი, შენ უგააკეთე. მაბადეთ, როცა ჩავდივარ ვაშინგტონში. დრო და მეუბნები რომ დასანქცირებელია ეს კაცი. იქ მეუბნებიან რომ რატო შეიძლება. ამაში ყველა ხორ გეტყვი თუ რა ეხლა. კონვერტებია მე იმათი ჯავრი კი არა მაგდა, რაც კი არ შურს. აი ეს დამჭერე, პროდიუსერი მომხსნის. ყოველ შემთხვევაში მე ისევ და დაჟინებით გთხოვთ ოსებს თბილისელ ოსებს. ჩვენ ერთი კანტორიდან ვართ და კავკასიის შვილები ვართ. გამოდით, აი რუსეთის საელჩოსთან გამოდით და გაემიჯნეთ აი ამ ბიბილოის, აი ამ იდიოტობას. გინდა არგინა ჩვენ მოგვიწევს ერთად ცხოვრება და მომავალზე ვიფიქროთ თქვენს და ჩვენს. თუ დააფიქსირებთ ჩემთან ეთერში ამას რომ აპირებთ იქათ, აი დაგიანონსებთ ხოლმე. რაღაცა გააკეთეთ ოსებს მიმართავ ქართველ და საქართველოს ოსებს უყელას, ყველას ოსებს. ბაგურიანში 2000 ოსის ხარობს. კარგი ბიჭები არიან, ჩვენაერები არიან, კაცო და ყველაზე ნაკლებად სავარაუდო იყო აი ეს პრობლემა საქართველოში, რადგანაც ოსები მთლიანად იყვნენ ასიმილირებული. არ იყვნენ ასიმილირებული. არა, თანაცხოვრების საოცარი ინსტიტუტი. ამგაგებით. ასიმილაცია არის ერთი ერთი ტრადიციები, ერთი ხასიათი, ერთი კი, არის, მაგრამ ასიმილაცია თან უკნასო ჩვენ ასიმილაცია გავაკეთოთ. არა, ასიმილაცია ასე იმერეთი და კახეთის თავის საქმეთ დარჩეს. ფაქტს გეოვნები რა, ფაქტს გეოვნები. ყველაზე ნაკლებად იყო იქ საშიშროება. დრო დამჩა შარლა დაბანები ხარ. ხო არ მას ვაპარაქს თუ. ყველაზე ნაკლები საშიშროება იყო ოსებთან რაიმე პრობლემა. ხო ჩვენ არის. აფსუებთან იყო ეს პრობლემა, მაშინ ძულდი და გასაგებია ბავშვი გაჩნებოდა. ხო ის კარგი რა ხუშოვიდან აკონტა. ქართველი შენ ინტერია ხუშოვიდან ხუშოვანდა იყო გამბავი. მაგრამ ოსებთან ეს პრობლემა არ ყოფილა და ეს ყველაფერი მოსკოვის დამსახურება რომელსაც რეცენტები გახსნა. ამიტომ ჩვენ უნდა მივხვდეთ ჩვენ თავისებო ოსებო და დანარჩენი საქართველოს ოსებო. რაღაცა დააფიქსირეთ რა. მეც ამოყვებით. აი მართა გულით გეუბნებით, თქვენ დააფიქსირეთ რა ამ ბიბილოს შერწყეს. შუბლის ზარყია გაწყვეტილი მართა ყმა და მონა პუტინისა, მაგრამ მომავალი საქართველოში, მომავალი აი ნათელი უნდა გქონდეთ, ღმერთთანაც მართები უნდა იყოთ. მოგიწოდებთ. მადლობა, მადლობა. წარმატებები, დიდი მადლობა დღევანდელი საღამოსთვის. შენ წარმატებები. კარგად ძანდებოდეთ, ხვალამდე გემშვიდობები და არჩილ გამზარდიას პოლიტიკაში საბჭოთა ხელისუფლების მორიგ პრობლემებზე იქნება საუბარი. ნახვამდის კარგად ძანდებოდეთ.